მოდი მომავალში სიურპრიზად დავტოვებ ჩვენ არეალში რა იქნება. როცა შენ გჭირდება ყველაზე ძალიან მშობელი, მაგ პერიოდში შენ მშობელი აღარ გყავდა. მე ჩემს საკუთარ თავზე ვიდახი. შენ შეიძლება მე არ ამცე პატივი, მაგრამ ჩემს ნაშრომს უნდა სცე პატივი, იმიტომ რომ ნაშრომი ჩვენ შრომა არ დავაფასეთ. აი მაშინ არის ზუსტად, რომ შენ არაფერს არ წარმოადგენ, რაც არ გინდა იყო, რა სახელიც არ გინდა გქონდეს და რამდენი ვარსკვლავიც არ გინდა გეკიდოს კიდე რა და ჩინმენდლები. არაფერი არ დამაკლდა, სვეტსკობაც, ისეთობაც, ასეთობაც, გლეხობაც და ძროხაც და ფუნაც და ნეხვიც და მისი ცური, ყველაფერი ჩემი ცხოვრების ნაწილი. სანამ ადამიანი ტკეპნის დუნიას წარმატებები ყოველ დღე არის. გააჩნია ვისთვის რა არის წარმატება. ყველაზე უკითხავი განათლებული ვარ. ყველაზე გაუნათლებელი განათლებული ვარ ჩემს პროფესიაში. დაშალე ააწყე, დაშალე ააწყე, დაკალი გაატყავე, დაკალი გაატყავე, ააწყე, დააწყე, მოაღრე, ჩაყარე, მიყარე, დაყარე და გეიფე, ჩაცეცხლე და ბოლოს გძინავს უკვე სუფრაზე. გაბრაზებულზე უფრო მეტს აზიარებს, ვიდრე გახარებულზე ადამიანი. და ჩემს შემთხვევაში გახარებულზე ვუხარებარ ადამიანებს, როცა მხედავენ. შენ როცა იბადები, იბადები ორი მეხსიერებით. ერთი მეხსიერება არის თანდაყოლილი, მეორე არის შენთან დაბადებული. თანდაყოლილი არის გენეტიკური შენი რეცეპტორი, რომელიც უფრო ღრმა არის და უფრო ხანგრძლივი, ვიდრე შენ არსებობს. შენი ბებიის გენეტიკა არის შენს რეცეპტორში და შენს ტვინში კიდე შენთან ერთად იბადება ეგ მეხსიერება. არავისი აზრი არ იქნება ჩემთვის მნიშვნელოვანი, რა და როგორ უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ იმდენად ღრმა ძლიერი სკოლა გამოვიარე, რომ ვერაფერი ვერ წამაქცევს. აქ უკვე ირთვება ჩემი სენტიმენტალიზმი. მტკივა, რომ აი იტყვის, რომ ქართველი ვარ, მაგრამ ქართული საქციელი არა აქვს. ქართველობა სულ სხვა რაღაცა არის. ბევრი ჯვარზე გამაკრავს და კოცონზე დამწვავს ეხლა პირდაპირ ჭა კოკონობაზე მომიკიდებენ ცეხს, რასაც მე ვიძახი, მაგრამ ეგ სიმართლე არის. მაგრამ ის რომ შენ ეხლა კანჯს დაითრევ და ამოისმე ეს და პირდა ხუთ შაფურს დააყურებ და ორ დოკ ღვინო და ჩააცეცხლებ და ეგ გურმანობა კი არა, ეგ კაი მჭამელობა. ღმერთმა შეარქვას. ჰაერში უფრო მეტს ვატარებ ვიდრე მიზაზე. იმიტომ რომ სულ რაღაცას ვაკეთებ, ვორკოჰოლიკი ვარ ჩვეულებრივი, ხვდები? მე ვარ ის რაც ვარ და არასდროს არ შევიცვლები. Soy como soy y no voy a cambiar.